ალბათ ყველას გინახიათ 1990 Forest. და ეხლა მოგიყვებით აი ამ ამბავზე. ერთი და-ძმანი იყვნენ, ხუთნი და მაგათ ყავდა დიდი და. და შემდეგ ჩამოუვარდას ეს თვითფრინავი და სადღაც ჩვენ რო თამაშობთ ხოლმე, აი 1990-ში შედივართ ხოლმე და რაღაც კარავი რო არის და მან რაღაცებს რო პოულობთ, თოფებს, ნაჯახებს. ეგ ხო, მაგრამ მან ცხოვრობდნენ ეგენი და ეხა თავისი დააწავიდა, რომ მოეძებნა ისა, რა ქვია, საჭმელები ხო არ მოკვდებოდნენ მშიერები და ანუ მერე წავიდა და ის გოგო გადაიქცა თურმე ირმად. ირემი ხო იცით რაც არის. და ამიტომაც ფრთხილად უნდა იყოთ, ეგ არის ჩვენი პირველი პერსონაჟი, რომელსაც არის მან და არის მეორეც. და ეგ გოგო არის ზუსტად. და მაგეების მეფე არის, ვიღაცა კაცები რო არიან და ეგენი ავალებებს რაღაცებს. კარგით, კარგად, სულ ეს იყო.